საქართველოსა და ევროკავშირ შორის ასოცირების შეთანხმება პარაფირებულია. Დოკუმენტს ხელი მოაწერეს საგარეო საქმეთა მინისტრმა მაია ფანჯიკიძემ და ევროკავშირის უმაღლესმა კომისარმა კეთრინ ეშტონმა. Paralelურად ხელი მოეწერა ჩარჩო ხელშეკრულებას ევროკავშირის კრიზისის მართვის ოპერაციებში საქართველოს ჩართვის შესახებაც. Შეთანხმების ტექსტი მომავალ კვირაში გახდება ცნობილი. Ხელმოწერის ცერემონია ქართულ მოტივებზე შექმნილი მუსიკის ფონზე მიმდინარეობდა. Უკვე გაფორმდა ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შექმნის შესახებ ხელშეკრულებას. Ხელმოწერის ცერემონიაზე სიტყვით გამოვიდა საქართველოს პრეზიდენტი. Ევროკავშირის მისიამ დიდი როლი შეასრულა საქართველოს სტაბილურობის შექმნაში. Ეს არის ციტატა გიორგი მარგველაშვილის სამწუთიანი გამოსვლიდან. ხელშეკრულება აფუძნებს საქართველოს ევროკავშირის კრიზისის მართვის ოპერაციებში მონაწილეობის ჩართვას. მიგვაჩნია, რომ საქართველო ევროკავშირთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი მონაწილეა მსოფლიოში კრიზისის მართვის საკითხებში. ევროკავშირის მისიამ ძალიან დიდი როლი შეასრულა საქართველოს სტაბილურობის საქმეში. ამიტომ ჩვენ მნიშვნელოვნად მიგვაჩნია ქვეყნის მშენებლობის პროცესში და უსაფრთხოების უზრუნველყოფაში ევროკავშირთან ერთად მონაწილეობა. საქართველომ გაიღრმავა თავისი გამოცდილება 95 წლიდან მისიებთან თანამშრომლობის გზით და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ევროკავშირის მისიებსა და ოპერაციებში მონაწილეობა საქართველოს დამატებით ღირებულებას შესენს. სესიაზე საქართველოს პრეზიდენტს მიმართა ევროსაბჭოს პრეზიდენტმა ჰერმან ვან რომპეი, აცხადებს, რომ საქართველოსთვის ხელშეკრულების პარაფირება მნიშვნელოვანი მომენტია. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, როდესაც საქართველოსა და მოლდოვას ეწყებათ ნამდვილი რეალური ურთიერთობა ევროკავშირთან. ბატონო პრეზიდენტო, თქვენი პოლიტიკური ნება, თქვენი განზრახვა უმნიშვნელოვანესია დღეს თქვენი ქვეყნისთვის, ზოგადად სამყაროსათვის, იმიტომ რომ თქვენ განზრახული გაქვთ გახდეთ სრულფასოვანი პარტნიორები ევროკავშირისთვის. მინდა კიდევ ერთხელ მივულოცო საქართველოსა და მოლდოვის სამოქალაქო საზოგადოებას ეს მნიშვნელოვანი მოვლენა. ეს მოლაპარაკებების პროცესი კიდევ ერთხელ ადასტურებს საქართველოსა და მოლდოვის ისტორიულ კავშირებს ევროკავშირთან. ჩვენ ნამდვილად ვიზიარებთ კულტურას, გვაქვს საერთო ღირებულებები. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ განვაგრძობთ დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების პატივისცემას მომავალში. პლენარული სესია ვილნიუსში თბილისის დროით 11 საათზე დაიწყო. სესია ლიტვის პრეზიდენტმა გახსნა. ღონისძიებას დაესწრნენ ევროკავშირისა და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების პირველი პირები. ისტორიული მოვლენა ასიაფასებს საქართველოს პრეზიდენტი ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების პარაფირებას. გიორგი მარგველაშვილის შეფასებით საქართველოს უაღრესად აქტიური მომავალი წელი ექნება. ასოცირების ხელშეკრულების პარაფირების მნიშვნელობაზე ისაუბრეს საქართველოს ხელისუფლების წევრებმაც. მაია ფანჯიკიძის განცხადებით, ეს დღე ევროპული გზისკენ მიმავალი შეუქცევადი პროცესი უნდა გახდეს. ეს არის ისთვისაც არაერთი თაობა. ქართველებისა იბრძოდა თავის ცხოვრებით, თავის ცხოვრების სტილით, თავის მოღვაწეობით და დღეს ჩვენ გადავდგით ისეთი ნაბიჯი, რომელიც განსაზღვრავს ჩვენ მომავალს როგორც ევროპული ქვეყნების ოჯახის წევრის. რა თქმა უნდა, სამუშაო უაღრესად ბევრი იქნება და უაღრესად აქტიური ერთი წელიწადი გვექნება, მაგრამ ეს ნაბიჯი არის ისტორიული და მე ვულოცავ ყველას საქართველოში ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯს. უკვე ხვალიდან ჩვენ ჩავებმევით ძალიან საინტერესო მარაფონში, რომელიც ავსე იქნება. გამოწვევებით დაგჭირდება ძალიან სერიოზული შრომა, მაგრამ ეს იქნება ჩვენ მომავალზე, ჩვენ ევროპულ მომავალზე ორიენტირებული ძალიან სერიოზული სიახლეები. გადაიდგა უნიშნელოვანესი ნაბიჯი ევროპაში, ევროპულ ოჯახში, ევროკავშირში საქართველოს სრულფასოვანი ინტეგრაციისთვის. ძალიან მნიშვნელოვან შეთანხმებებს დღეს მოეწერა ხელი, მათ შორის არის, რა თქმა უნდა, ევროპის თავდაცვისა და უსაფრთხოების პოლიტიკის ჩარჩო ხელშეკრულება, რომლის ფარგლებშიც საქართველო შეიტანს თავის წვლილს საერთაშორისო უსაფრთხოების განმტკიცებაში. მთელი ერთი წელი, რასაც ველოდებოდით, და სამი წლის მუშაობა, რასაც უძღვის წინ, და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველას მადლობა ვუთხრა, ვინც იმუშავა ამ დღევანდელი დღისთვის, როგორც წინა ხელისუფლების, ისე ახალი ხელისუფლების წარმომადგენლებს, ყველა უწყებას, რადგანაც ეს არ იყო მხოლოდ ერთი სამინისტროს მიერ განხორციელებული სამუშაო, ეს იყო მთელი მინისტრთა კაბინეტის, ყველა სამინისტროს, ყველა უწყების მიერ განხორციელებული სამუშაო. დღეს საქართველოსთვის ნამდვილად ისტორიული დღეა, როგორც ყველა მიხილა საქართველოსთვის დიდხანს დანატრი დღე დადგა და საქართველო ევროკავშირის გვერდით არის წარმოდგენილი ვილნიუსის სამიტზე. ვულოცავ ყველას. ეს არის ძალიან სერიოზული ახალი შესაძლებლობები საქართველოს ეკონომიკისთვის. ეს არის უდიდესი ბაზარი, ეს არის ბაზარი, რომელსაც რა თქმა უნდა თავისი მოთხოვნები გააჩნია და სწორედ ეს არის ჩვენი ამოცანა, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ საქართველოში პროდუქცია და სერვისები, რომლებიც საქართველოში იქნება ნაწარმი, იყოს იმ ხარისხის და იმ მოთხოვნების შესაბამისი, რომელიც ევრო ბაზარს
გააჩნია. ვილნიუსის სამიწი ასოცირების შესახებ ხელშეკრულების პარაფირებას ისტორიულ ნაბიჯად დააფასებს პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში ზურაბ აბაშიძე. აბაშიძემ განცხადება მთავრობის ხდომაზე გააკეთა, მის თქმით ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან თავისუფალი სავაჭრო რეჟიმის შექმნა ხელს არ შეუშლის საქართველოს თანამშრომლობას რუსეთთან. თავის მხრივ მნიშვნელოვან პროცესს უწოდებს დოკუმენტის პარაფირებას ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური, რომელიც ყურადღებას ვილნიუსში პრეზიდენტის შეხვედრაზე ამახვილებს და ამბობს, რომ ამ შეხვედრებს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ქვეყნის განვითარებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრეზიდენტს ჰქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრები, მათ შორის სუმა ჩაგრაბარტის შეხვდა, ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკის პრეზიდენტს შეხვდა, ევროპის საინვესტიციო ბანკის ხელმძღვანელებს და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების ინიცირება მოხდა. ისტორიული ნაბიჯი გადაიდგა ჩვენი ევროპისკენ წინსვლისა. ეს, ასე ვთქვათ, კიდევ ორიგი ალბათ საინტერესო ნაბიჯები გადაიდგება, რაც შეეხება თავისუფალი სავაჭრო რეჟიმის შექმნა საქართველოს და ევროკავშირის შორის. ეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენი სტრატეგიული მიმართულება, მაგრამ ეს არანაირად არ მოდის წინააღმდეგობაში, ვთქვათ, იგივე რუსეთთან ვაჭრობის, თურქეთთან ლიბერალური სავაჭრო რეჟიმის, სხვა ქვეყნებთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან ვმუშაობ, ჩვენ ახლა ამაზე. ეს ერთმანეთთან არანაირად არ მოდის წინააღმდეგობაში. არეულობა გრძელდება უკრაინაში, კიევსა და ქვეყნის სხვა დიდ ქალაქებში მასშტაბური გაფიცვების მერვე დღეა. წუხანდელი ღამე კიევის ცენტრალურ მოედანზე ათასობით ადამიანმა გაატარა. დღეს კი მომიტინგეები გრანდიოზული ცოცხალი ჯაჭვის გაკეთებას გეგმავენ, რომელიც 625 კილომეტრზე გაიჭიმება. როგორც აქციის ორგანიზატორები აცხადებენ, ჯაჭვი კიევიდან დაიწყება და პოლონეთის საზღვართან დამთავრდება. უკრაინაში ამ აქციაში მონაწილეობის მისაღებად 10,000-ობით ადამიანი უკვე მობილიზებულია. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სამართლიანობა გაიმარჯვებს და ჩვენს მიზნებს მივაღწევთ. Наша история это Европа. ჩვენ ევროპას ვეკუთვნით, ჩვენი ადგილი მხოლოდ ევროპაშია და არა რომელიმე აზიურ გაერთიანებებში. ვილნიუსში კი აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის მონაწილეების საზეიმო მიღება უკრაინელების აქციის ფონზე მიმდინარეობდა. მომიტინგეები რუსულ და ინგლისურ ენაზე სკანდირებდნენ: უკრაინა ევროპა, ევროკავშირო, ჩვენ შენ გვჭირდები, ჩვენ ვირჩევთ ევროპას. ოფიციალური დელეგაციების ესკორტები დემონსტრაციაზე შეკრებილებმა უკრაინის დროშების ფრიალითა და შეზახილებით გააცილეს. შეზახილებით დახვდნენ სამიტზე მისულ უკრაინის პრეზიდენტსაც. მიუხედავად ამისა, ვიქტორ იანუკოვიჩი ოფიციალურ მიღებაზე პოზიტიურად განწყობილი მივიდა. Да, ТВ-3-ის ჟურნალისტმა მასთან გასაუბრებაც მოახერხა. Господин президент, можно сказать, что всё нормально. Знаете, мы спили нову. უკრაინა ევროკავშირის სამომავლო ურთიერთობების შესახებ კომენტარი გააკეთა უცხოურ მედიასთან საუბრისას სამიტის მასპინძელი ქვეყნის პრეზიდენტმა დალაი გრიბაუსკაიტემ. უკრაინის ხელისუფლების გადაწყვეტილება ვილნიუსიდან კიდევ ერთხელ შეაფასა გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმაც. იმედი მაქვს, რომ ადრე თუ გვიან ხელშეკრულება გაფორმდება, მაგრამ ახლა და აქ ეს არ მოხდება. ყოველივე ეს უკრაინის ხელისუფლებაზეა დამოკიდებული. მე წარმოდგენაც არ მაქვს ამჯერად თუ გამოვა ხელშეკრულების დადება, თუმცა უნდა აღნიშნოთ, რომ ევროპის კარი უკრაინისთვის ღია. უკრაინის ხელისუფლება ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების დადებაზე უარი გასულ კვირას თქვა, რამაც ქვეყანაში მასშტაბური საპროტესტო გამოსვლები გამოიწვია. მას შემდეგ კიევსა და ქვეყნის სხვა დიდ ქალაქებში ათასობით ადამიანი ქალაქის ცენტრშია გამოსული და მთავრობის ამ გადაწყვეტილებას კატეგორიულად გმობს. გაერთიანებული შტაბის განვითარების ხედვა შტაბის ხელმძღვანელმა ჟურნალისტებს გააცნო. ვახტანგ კაკაბაძის განცხადებით, ამ ეტაპზე მიმდინარეობს მსჯელობა მესამე მოადგილის კანდიდატურაზე კონსულტაციებს ამ საკითხზე თავდაცვის სამინისტროსა და გაერთიანებული შტაბის პარლამენტთან და პრემიერ-მინისტრთან გადის. გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ მუშაობა ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის ამაღლებაზე და შეერაღებული ძალების რესტრუქტურიზაციაზე აქტიურად მიმდინარეობს. დაგეგმილია საკადრო ცვლილებების, თუმცა ეს არ იქნება სამხედრო ლოგიკას მოკლებული. გაერთიანებული შტაბი ახალ ორგანიზაციულ სტრუქტურაზე 2014 წლის დასაწყისიდან გადავა. პირველ რიგში ოფიციალურად იქნება დასავლეთ და აღმოსავლეთ ოპერატორული სარდლობა. ასევე საბრძოლო მხარდაჭერის დანაყოფი შეიქმნება, რომელიც იქნება უშუალოდ გენერალურ შტაბზე დაქვემდებარებული. ასევე გარკვეული ცვლილებები მნიშვნელოვანია, რაღაც გადამწყვეტი ან რაღაც ასეთი ექსტრემალური ცვლილებები არ იქნება, მაგრამ სტრუქტურა იქნება მორგებული სამხედრო ლოგიკას და აზრს. დანის მერვე საპყრობილეში უვადო თავისუფლება აღკვეთილმა ექვსმა პატიმარმა შიმშილობა დაიწყო. პატიმრები მართლმსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისიის შექმნის შეჩერებას აპროტესტებენ. ტევეს მსჯავრდებული თეიმურა შარაშეინძე დაუკავშირდა, რომელიც აცხადებს, რომ შიმშილობა არ შეწყდება, სანამ მათი საქმეები არ გადაიხედება. შეგახსენებთ, რომ განცხადება ხარვეზების დამდგენი კომისიის შექმნის შეჩერების შესახებ გუშინ იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა გააკეთა.
ჩვენ ამ შიმშილობის შეწყვეტას არ ვაპირებთ, იმიტომ რომ არც კომპენსაციები გვაინტერესებს არაფერი და ჩვენ ღირსების აღდგენა გვაინტერესებს, ჩვენი პირადი ღირსების აღდგენა, რომ ჩვენ უდანაშაულო ხალხი ვზივართ აქ. Да მოუთქმელად, სულ მოუთქმელად ველოდებოდით ამ იმის რა ქვია, კომისიის შექმნას და კი ბატონო, თუ კი ასე სურთ, არც ჩვენ არ შევწყვეტავთ მანამდე, სანამ არ მიიღებენ იმას დანაპირებს, არ შეასრულებენ და თუ არაპირებენ შესრულებას, კი ბატონო, ჩვენ კიდე დავიხოცებით აქა, მაინც ცოცხალი სასაფლაოა ესა. უადო პატიმართა კორპუსი არის ცოცხალი სასაფლაო. პრეზიდენტის აულაბრის რეზიდენციაში შეწყალების ახალი კომისიის პირველი სამუშაო შეხვედრა მიმდინარეობს. შეწყალების კომისიის თავმჯდომარის ალექსანდრე ელისაშვილის განცხადებით, კომისიაში შესულ 6-3 შეოდებული საქმეს განიხილავენ. მისი თქმით, ახალი საქმეები ყოველდღიურად შედის ამ საქმეებს 6 საქმესთან ერთად განიხილავენ. ელისაშვილის განმარტებით, კომისია ძველი კრიტერიუმებით იმუშავებს მანამ, სანამ შესაბამის დებულებაში ცვლილებები არ შევა. პრიორიტეტი მიენიჭება იმ შეოდებულებს, რომლებიც საზოგადოებისათვის საფრთხეს აღარ წარმოადგენენ. დაგხვდა 6 საქმე, ამას ემატება კიდევ ახალ-ახალი საქმეები და ეს საქმეები უნდა შევისწავლოთ. ახალმა კომისიამ, ახალმა შემადგენლობამ უნდა შევისწავლოთ. დღეს არ არის კომისიის ოფიციალური სხდომა, სადაც უკვე სია საბოლოოდ დავაზუსტებთ და გადავგზავნით ამას პრეზიდენტს. არა, დღეს არის სამუშაო შეხვედრა, იმ კვირასაც სავარაუდოდ გვექნება რამდენიმე სამუშაო შეხვედრა და უკვე ვეცდებით, მაქსიმალურად ვეცდებით და თავს არ დავზოგავთ, რომ დეკემბრის შუა რიცხვებში გადავგზავნოთ უკვე სია საბოლოო სია გადავგზავნოთ პრეზიდენტს. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის ის, რომ აბსოლუტურად ყველა საქმე იყოს განხილული, სადაც კომისია გადაწყვეტს, რომ არის აუცილებელი პრეზიდენტის მხრიდან, ასე ვთქვათ, ამ აქტის განხორციელება, შეწყალება. არის ძალიან ბევრი საქმეები დაგროვილი, არის ასევე საქმეები, რომლებიც წლების განმავლობაში ბლოკებოდა და ძალიან ბევრი უკანონო პატიმრის და უკანონო ჯავრდებული საქმე არ იყო განხილული. მე ფიქრობ, რომ ეს საქმეებიც უნდა მოხდეს და ამ საქმეების განხილვაც უნდა დაიწყოს კომისიის მიერ. საქართველოს წყალბურთის ნაკრების წევრები დაზარალებულ ლაშა ბრეგვაძეს და მის ცემაში ბრალდებულ წყალბურთელებს სოლიდარობას უცხადებენ. ტატო ნიკოლეიშვილის განცხადებით, ეს ფაქტი არ უნდა შეფასდეს კრიმინალად. ბრალდებულის და ლაშა ბრეგვაძეს ერთმანეს დიდი ხანია იცნობენ და ეს გაუგებრობა ჩვეულებრივ ჩხუბად უნდა განიხილონ და არა სერიოზულ დაპირისპირებად. წყალბურთელები 3 დეკემბერს 3 საათზე ჩანიშნულ სასამართლო პროცესზე დასასწრებად გულშემატკივრებს მისვლას თხოვენ. თუ მხარს უჭერთ ამ ბიჭებს ყველანაირად და გვინდა რომ აი ეს ძიმე დანაშაული სასამართლომ ასე ვთქვათ განიხილოს და მოუხსნან ამ ბიჭებს ეს ძიმე დანაშაული და ეს საქმე განიხილონ როგორც ჩვეულებრივი ჩხუბის ფაქტი, იმიტომ რომ ეს იყო ესე. სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზამ ეს დაადგინა, რომ არანაირი ძიმე ტრავმა და არანაირი რაღაც განსაკუთრებული არ ყოფილა იქ. გიორგი ვაშაძემ შესაძლო თბილისის მერობის კანდიდატობისთვის იბრძოლა, სამი შესახებ საპარლამენტო უმცირესობის წევრმა გადაცემა დიდ პოლიტიკაში განაცხადა. ვაშაძე ნაციონალური მოძრაობის პრაიმერიში მონაწილეობაზე ფიქრობს. გიორგი ვაშაძემ პირდაპირ ეთერში მის მიერ გამოქვეყნებულ ღია წერილზეც ისაუბრა, სადაც ნაციონალური მოძრაობის შიდა პარტიულ პრობლემებზე საუბრობს. გიორგი ვაშაძემ პირდაპირ ეთერში მის მიერ გამოქვეყნებულ ღია წერილზეც ისაუბრა, სადაც ნაციონალური მოძრაობის შიდა პარტიულ პრობლემებზე ხვება. უმცირესობის ერთ-ერთი ლიდერის განცხადებით პარტიაში რეორგანიზაცია აუცილებელია. ფიქრობ ცალსახად ამის შესახებ, ფიქრობ და არის ეს დისკუსია შიგნით ჩვენს მოძრაობაში და ნახოთ, პროცესი გვიჩვენებს თვითონ, ვის უფრო უკეთეს შესაძლებლობა აქვს, რა სიტუაცია, რა მდგომარეობა იქნება. იგი უგულავო ჩვენს ეთერში განაცხადა, რომ ის მიიღებს მონაწილეობას ადგილობრივ არჩევნებში, ანუ ორი კანდიდატი პრინციპში შეიძლება გამოვკვეთოთ, რომ უკვე ცნობილია. თქვენ და იგი უგულავო, ვის უფრო მეტი შანსი ექნება, როგორ ფიქრობთ? ამას უკვე გადაწყვეტს ჩვენი მხარდამჭერები, ის ადამიანები, რომლებიც დელეგატებად დარეგისტრირდებიან. ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ზურაბ ჭიაბერაშვილი მისი და ვანო მერაბიშვილის წინააღმდეგ მიმდინარე სასამართლო პროცესს აფასებს. მისი განცხადების პროცესი, რომელიც დღეს უნდა გაგრძელებულიყო პროკურატურამ 6 დეკემბრამდე გადაიტანა. მისი შეფასებით, პროკურატურა მილნიუსიდან მთავრობის წევრების დაბრუნებას ელოდება ახალი დავალებების მისაღებად. როგორც ჭიაბერაშვილმა აღნიშნა, საქმეში ამდენი მოწმის ჩართვა უპრეცედენტო შემთხვევა. ჭიაბერაშვილი სასამართლოს ობიექტურობის შემთხვევაში გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანის საფუძველს ვერ ხედავს. ყოფილი გუბერნატორი პარაფირების საკითხსაც შეეხო. ვანო მერაბიშვილს უსრულდება წინასწარი პატიმრობის 9-თვიანი ვადა ამ საქმეზე. პროკურატურის მხრიდან კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ აშკარა აქვს პოლიტიკურ დევნას ვანო მერაბიშვილისა და ჩემს წინააღმდეგ და პაუზის აღება უკავშირდება სწორედ იმ პოლიტიკურ გათვლებს, თუ რა დაკვეთას მიიღებს პროკურატურა მთავრობის მხრიდან, ანუ ვილნიუსის სამიტის შემდეგ რა დავალება იქნება პოლიტიკური, როგორ უნდა მოუარონ მათ ვანო მერაბიშვილის საკითხს.
უკვე მე-6 დღეა ჩხოროწყუში დაკარგულ მოზარდს ეძებენ. 14 წლის შოთიკო წურწუმია სახლიდან 23 ნოემბერს გავიდა და ის გიორგობის დღესასწაულის აღსანიშნავად ოცინდალეს წმინდა გიორგის ტაძარში აპირებდა წასვლას. თუმცა მოზარდი ტაძარში არავის უნახავს, ბოლო შოთა წურწუმია სენაკში ნახეს. გაუჩინარებული ბავშვის დედა ამბობს, რომ უკვე მე-6 დღეა მოზარდს უშედეგოდ ეძებენ. შოთიკო წურწუმიას მშობლებმა დახმარებისათვის პოლიციას უკვე მიმართეს. წინა დღეს ამბობდა გიორგობაში წამიყვანეოდა მეუთხარი არა ახლა ვერ წაგიყვანთქო და მე მომავალ წელს წაგიყვან მითქი და გაბრაზებული წავიდა სახლიდან მეტი არაფერი ჩვენ გვეგონა რომ წასული იყო თაიაში მაგრამ იქ არავინ არ ნუ ვერავინ ვერ ნახა ვიღაცამ თქვა სენაკში ვიღაცამ კი არა მძღოლმა რომ სენაკში ნახავითო მაგრამ ნუ იმ დღიდან ეძებოდ მაგრამ დღემდე არ არის ყოველას აბსოლუტურად თუ ვინმე სადმე ავთ ყოველას ელაპარაკებ ტელეფონით მაგრამ არ სად არავინ არის არ ლაპარაკობდა ზოგადად ამაზე გაქცევა ან რამე რო უნდა და სახშიც მშობლებრივად იყო მშობლებთან ყოველასთან ბოლოს მაგალითად საღამოს ვნახე დაბადების დღეზე ვიყავით კლასელის და როცა დილით წავიდა ადრე უნდა და გიორგობაზე ეკლესიაში წასვლა და მე უკვე არავინ არ იცის სად და როგორ წავიდა Olimpiuri soplis mshenebobis proektis pirveli etapi dasrulebulia. Huoling jgupma proektit gatvalisinebuli 8 satshorebeli korpusis gare samushaoebi ukve dasrula. Shida samushaoebia dagegmili Olimpiuri soplis mimdebare territoriaze mshenebare sastumroshits. Akhalgazduri Olimpiuri festivali sportsmenebisatvis ganqupnil satshorebel korpusebtan ertat khutvarsklavieni sastumros gantavsteba. Mimdebare territoriaze uakhloes momolshi savaitro tsentris mshenebobas daiqeba. 2015 tsilis Evropis akhalgazduri Olimpiuri festivali soplis mshenebobis proektis shezagheb khesrekuleba chinur kompaniya Huoling საქართველოს მთავრობა შორის 2012 წელს გაფორმდა. საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობას ახორციელებენ როგორც ადგილობრივი, ასევე ჩინური სამშენებლო კომპანიები. მთლიანად რა კორპუსი არის 250,000 კვადრატული მეტრი. მათში ეს ბინები უნდა იქნას გარემონტებული ევროპის ოლიმპიური კომიტეტის მოთხოვნით, ეს ბინები უნდა იყოს გარემონტებული სამართლავიანი სასტუმროს სტანდარტებით. დასრულების შემდეგ ეს ბინები გაიყიდება ჩვეულებრივი დეველოპერული პროექტის სახით, ღია წესით და გაიყიდება როგორც საცხოვრებელი ბინები. ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი დღეიდან დოლართან მიმართებაში 38 პუნქტით არის დაცემული და 1.79 მიასეც მიაღწია. ეროვნული ვალუტა 1.79 მიასეც ნიშნულზე ბოლოს 2011 წლის მაისში დაფიქსირდა. ლარმა შეუმჩნევლად გაუფასურება ნოემბრის დასაწყისში დაიწყო, როდესაც დოლართან მიმართებაში 1.77 მიასეც მიაღწია. თუმცა არც ეროვნული ბანკი და არც ფინანსთა მინისტრი ამაში საგანგაშოს ვერაფერს ხედავენ. ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა საქართველოს ეროვნულ ბანკს აქვს შესაბამისი რეზერვები იმის რომ არ დაუშვას მნიშვნელოვანი გაუფასურება და შეეხება მარტივ ხევებს ეს არის მუდმივი პროცესი ხეპლი მოხვა მიწისძვრას ირანში 5.6 ბალიანი მიწისქვეშა ბიძგები ბუშერის ავტომურ სადგურის მახლობლად გამთენიცეს დაფიქსირდა უცხოური მედიის ცნობით 7 ადამიანი გარდაიცვალა და ათობით დაშავდა ტიქიამ ადგილობრივებს საცხოვრებელი სახლები დაუნგრია ამერიკის შეერთებული შტატების გეოლოგიური ცენტრის მონაცემებით ატომური სადგური არ დაზიანებულა. ოფიციალურ თეირანს ტიქისგან მიყენებული ზარალი ჯერ არ დაუთვლია. ბუშერის გუბერნატორის განცხადებით რაიონში სიტუაცია სტაბილურია. საფრანგეთში პოლიციამ ბოშების საცხოვრებელი ბანაკებიდან გამოასახლა. დასახლება ყველაზე დიდი იყო პარიზში და 800 ადამიანს იტევდა სპეცოპერაციის შედეგად ბანაკი სრულად გაანადგურეს. პოლიცია აცხადებს, რომ აღნიშნული ზომები მოქალაქეთა უსაფრთხოების მიზნით მიიღეს. როგორც ცნობილი ხდება, ბანაკიდან გამოსახლებულ ბოშებს დროებით თავშესაფრებში გადაანაწილებენ. საფრანგეთში ბოლო პერიოდის განმავლობაში ბოშათა ბანაკების წინააღმდეგ მასშტაბური სპეცოპერაციები მიმდინარეობს.